Ana var kuşeşte, sulu polisya, sakin çıkıp sarma vadken kriminal biz gene arıyor. Kriminal biz suça akavet gayık eder, mevur edersin de garip tarihinde akit aksin ya. Vigaçis, vigaça tuvaris, garibaşvilis, kaladis, ravi, berasi, magatin etisavi tuvaris, ho ay, una ilot soru, arda geçin. Ეს არის ამბავი პოლიციელებზე, რომლებიც სისტემიდან გააცინპირეს. Ან მხოლოდ იმის გამო გაყარეს, რომ ბერას ძმაკაცები, ან ქართული ოცნების ლიდერების საძმოდან ვინმე დააკავეს. ქვეყნიდან გადახვეწილი პოლიციელები ხყვებიან, რომ გომელაური მის თანამშრომლებს ქართული ოცნების პრივილეგირებულთა ჯგუფთან შეხებასაც კი არ პატარებს. Polisiyeli 12 წლის სტაჟით საქართველოდან გაიქცა. Იძულებული გახდა უარი ეთქვა პროფესიაზეც და შორს ამერიკაში გადახვეწილიყო. Ყובה როგორ იქცა შინაგან საქმეთა სამინისტრო უკანონობის დამკანონებელ რეპრესიულ მანქანად. Პოლიციელები კი შიშის ქვეშ მუშაობენ და თუ შემთხვევით ვინმე ივანიშვილების ოჯახის ნაცნობს ან ქართული ოცნების საძმოს წევრს დააკავებს, შესაძლოა პოლიციელი იქეთ ციხეში გაუშვან. Kuşaşı vinmeli kaçırdı, birkaç ağabeyçiniz. Biraz zımakası, İvanişviliz, Bicaşvili, Mamitaşvili, tu kanon sargoz, kanon tu kanon ya, velas biz kanon ya, o es kanon. Bara, rato ona ikos, gamur çevuli, rakaç biraz zımakası ya, rey. Ambavi Romelzec, opili polisiyeli saubrops, Tbilisi, 2022 წლის აპრილში მოხდა. Სამართალ დამცველებმა დიდი რაოდენობით ნარკოტიკით ქვეყნის არაფორმალური მმართველის ბიძინა ივანიშვილის შვილის ბერა ივანიშვილის მეგობარი დააკავეს. შტატებში გადახვეწილი სამართალ დამცველი გვიყვება, რომ პოლიციამ კანონით იმოქმედა და ბერას ძმაკაც ხელბორკილები დაადო. Თუმცა პოლიციის განყოფილებაში რეალობა სრულად შეიცვალა. İko situasyon esasen gerçekleş pironiba kondet amali ağmuşta biraz natesavi bu aklobel tutmakatsi da kutu ve tanımsızlığı size gavuhadi sakme polisi suprosi muhsnes tanımsızlığı bir gada anatsınız potas bu gavu pili bepsi ise gada yukanes da uşubde istansa kutu saçerat kutu sakme Am ყველა ფერს რო უყურებ და შენი თვალით ხედავ, ხო? Აღარ გიჩნდება სურვილი არც ის, რომ ქუჩაში ვინმე გააჩერო, გადაამოწმო. ამერიკაში გადახვეწილი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ყვება, რომ ბერას ძმაკაცის დაკავების საქმე პოლიციელებს უკან შემოუბრუნეს. Საქმე ბოლოს იქამდე მივიდა, რომ ლამის დააკავეს. Დაჭერას გადაუჩნენ, თუმცა განყოფილება ფაქტობრივად დაშალეს. Დააკავეს ხოდა წამალი რა რო გააჩერეს ბიჭებმა და რაღაცა გადაიყვანეს განყოფილებაში რო დააკავეს დარეკეს მირეკეს მორეკეს ეგრევე შეიმასახნეს გაუშვეს ეს პიროვნება გაუშვეს მაგრამ ეს ხუთივე თანამშრომელი ვინც იქ იყო თავის ხელმძღვანელიანად ხო იმასახნეს რა ქვია ხელმძღვანელი მოხსნეს სამსახურიდან არ უნდა შეეხო ხელისუფლებას მის საძმოს და ბოლომდე უნდა მიაწვე ოპოზიციას. Პოლიციელების მტკიცებით ამას ითხოვს სისტემა თანამშრომლებისგან. ამერიკაში გადახვეწილ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებს დღემდე კარგად ახსოვთ, როგორ იკერებოდა საქმე ნიკა მელიას ციხეში გასაშვებად. პრემიერ-მინისტრმა მოითხოვა ჩვენთან შეხვედრა. Mere robar matmeriyon. Roy ne mi göda setiz betva ragaça. Da sen ardaceki çentan. Nişnelovani yari, kakto. Şüveni pirobedi. Romelis gazgerde ak, zusta digivi, atsmeti de atsraklebi. Şevide. Oriyete skrameti tlis otsimnis, Gavrilovis Games, ქართულმა ოცნებამ ყველაზე კარგად იგრძნო, რომ ერთი საბედისწერო შეცდომაც და ხელისუფლებაში შესაძლოა აღარ ყოფილიყო. ამიტომ ამ დღის შემდეგ ოპოზიციის იმ ლიდერების სამაგალითო დასჯა გადაწყვიტა, ვისაც ქუჩაში ხალხის მართვა შეეძლო. Პირველი სამიზნე ნიკა მელია იყო.
მელიას დასაკავებლად პოლიციელის ნიტკიცებით მის კოლეგებს სრულჩვენებები იწულებით მიაცემინეს. მე რასაც შევისწარი და რასაც მოშვიდი მელიას დაკავების დრო რო იყო მაშინ ეს რა ქვია ბიჭებს ძალით მიყავდათ იქ დააწერინებდნენ ჩვენებებს ნუ აპირებდა ეს რა ქვია შენგრევას პარლამენტში შესვლას არეულობის მოხდენას ნუ ხედავდნენ თავიანთი თვალით ამ ყველაფერს უყურებდნენ როცა იქ არა საერთოდ ყოფილი სრულჩვენებების აბსურდი იქამდე მივიდა, რომ მელიას წინააღმდეგ ის სამართალდამცველები გამოიყენეს, რომლებიც პარლამენტთან საერთოდ არ ყოფილან. რამდენიმეს თან ჰქონდა შეხება, ვინც დაწერა ეს ისა და იძახდა, რომ ძალით ვშაროვენ და არ დაუწერდა სამსახურიდან გამოშვებენ. მე მიყრებოდნენ, ვინც არ დაწერდა მსგავს რაღაცას, რასაც დაავალებდნენ. ან სამსახურიდან გაუშვეს, სამსახურის დაკარგვა კიდე დღეს საქართველოში ისეთ სიტუაცია არის, რომ ბანკები გაწუხებენ, ბინები აქვს ჩადებული ხალხს, ვინუჟდენი არიან, რომ გააკეთონ. პოლიციელი სისტემაში მაშინ ფასობს, თუ ოპოზიციაში თავის აგენტები ჰყავს. მინიმუმ ერთი აგენტის ყოლა პოლიციელისთვის სავალდებულოა. ფასობს ნებისმიერი ინფორმაცია ოპოზიციიდან. ათკაციანი შეკრების ამბავიც კი. თუ რამეს გავიგებდით ნაციონალის ლიდერებთან დაკავშირებით, თუ რამეს გეგმავდნენ, ახლობლები თუ ყავდა შიგნით იმათთან, მეგობრები თუ ყავდა, დავლაპარაკებოდით. რაშებიან რას აგეგმავენ, რას აპირებენ, აქციებს უარ აპირებენ, სადმე აი კინოც ათი კაცი შეგროვებული იყო, თუნდაც აი ეგარ უნდა გამოგვყარულდა, ვინცაც ვერ მიყავს ეს აგენტურა და რაღაცა, მერე ემუქრებიან სამსახურიდან გაშვებაზე. პოლიციელებს რეალურად კრიმინალთან ბრძოლა აუკრძალეს. ებრძვიან შერჩევით. მაგალითად, პოლიციას აკრძალული ჰქონდა არჩევნების დღეს საარჩევნო უბნებზე მობილიზებულ ძველ ბიჭებთან მიახლოვება. ხედავდნენ, რომ ირღვეოდა კანონი, მაგრამ ხელფეხი შეკრული ჰქონდათ. საარჩევნების დროს ვიშვებდნენ ხოლმე ხალხის მოსაკონა, თუ ხალხის სიმცირე იყო, უბნებში გვაგზავნდნენ, გამოყოლდა ხალხი. ვისაც ვიცნობდით, არ ვიცნობით, ვავალებით იმათ, რომ ხუთი კაცი უნდა მოიყვანა, სამი კაცი უნდა მოიყვანა, სადაც განაწილებდნენ ამ საარჩევნო უბნებზე, რომ ვიყავით, რომ მოვიდოდნენ ეს ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები. არაფერი არ უნდა გვეთქვა ზედმეტი, პირიქით ძალიან კარგად უნდა ყოფილიყავით, გავცნობდით იმათ, ისინი მიხედავდნენ ყველაფერს. ათასობით პოლიციელი, ვინც სისტემა უკვე დატოვა, ამ ყველაფრის წინააღმდეგი იყო. სამართალდამცველები ყვებიან, რომ მათ უბრალოდ ამცირებდნენ. ქვეყანაში გამეფებული კრიმინალი, რომ მაღაზიებსა და ბანკებს მეტასტაზებივით არ მოსდებოდა, კრიმპოლის დეტექტივები იძულებულები იყვნენ დარაჯის ფუნქცია შეეთავსებინათ. პოლიცია არ არსებობს. პოლიცია არ არსებობს, არის აი რავი, დაცვის პოლიციაც არა. ყარაულები ვართ. ეს სათღამსო მაღაზიების საწოლს ჩვენ საწოლს არ აძლევენ თანამშრომლებს 5 ლიტრ საწოლს უსხავენ 24 საათის განმავლობაში ზამთარშიც შავი დეტექტივის მაისურები არ იყო და დაგოვალეს მაისურები იყიდეთ და წადით დააწერებინოთ და წავიდეთ ყველამ შევიძინოთ ეს მაისურები და ეს სამკერვალოში დავაწერებინეთ პოლიციამ არას გეხმარებით და სპეციალურად ყველა ერთნაირად ხო არ აწერინებს ზოგს აწერია დიდი ასულებით ზოგს აწერია პატარა ასულებით აი მასხლებს აგდოთ რა. პოლიციელების მართვის მეთოდი გომელაურის უწყებაში კარგად ჰქონდათ მოფიქრებული. აქციების პოლიტიკური დევნისთვის გაყვანილ სამართალდამცველებს ფულით აჩუმებდნენ. თუ აქციაზე გავიდოდა პოლიციისთვის ქუჩაში დგომა 500 ლარად იყო შეფასებული. თანამშრომლები იმას ის უხაროდათ, აი აქციები რო იწყებოდა, ეგ უხაროდათ. ნუ 500 ლარები დაიწყებდა. ვინც აქციაზე მიდიოდა და აქციაზე გაიყვანდნენ, მერე პრემიის სახით 500 ლარებს მიიცხოდნენ. ისეთი პირობები აქვს შექმნილი და ისეთ ტანჯვაში ხო სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იქ ბიჭები, ეს კრიმინალური პოლიცია მით უმეტეს რა, ამ აქციებზე და რაღაცა მეორე დღესაც აბმევინებენ, მესამე დღესაც, შეიძლება 4 დღეც მოუწიოთ იქ ყოფნა. საჭმელი მოაქვს ერთი ჰამბურგერი, როცა თვითონ იქ პარლამენტში და ის შეაქვს ცხელი რავი მოხარშული შემწვარი. იქ მოაქვს ერთი ჰამბურგერი, ერთი სნიკერსი და ერთი კოკაკოლა.
პოლიციელი, რომელმაც სისტემა ამხილა, ამერიკაში მექსიკის გავლით მოხდა. ის მარტო არ წასულა. ახლა სისტემის მხილებისთვის სხვა სამართალდამცველებიც ემზადებიან.